ლებსაცა იქიდან გამომდინარე იზრდებოდნენ და დიდები უკვე ხანს შესულები და თავის პატარაობას იხსენებდნენ და ცხოვრების გამოცდილება მაინც უნდოდა. გარიცხება უნდოდა. აბა მითხარი. ჩემი აზრით მას ახალი თაობა უფრო კარგად იზრდება და უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ცხოვრებასთან უფრო მეტი შესაძლებლობა უფრო ახლოს არის დაკავშირებული და ალბათ ადრე ვინც იყვნენ ცოტა როგორები არიან ბავშვები? ჩელები საყარლები და აჰა, საყარლები. აბა რა გიყურებს? ხანში ასი ადამიანები თავიანთ ცხოვრებას არ ამარტებს, არამედ გარემოს მიმართ ზედაც გაიარეს, თავი შეცდომებს, იგივე როგორ გაინო რა ახალ ახალობა, ასწავლა. აჰა, კარგი. როგორები